ლებს გარდამნის შემდეგ დავით ბაქრაძის ვიზიტი ახალ ციხეშია დაგეგმილი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ოზურგეთში საკონდიტრო ქარხანა სანდო მიგახსნა. საწარმოში ფართო ასორტიმენტის ფუნთუშეულისა და ტკბილეულის წარმოება თანამედროვე დასავლური ტექნოლოგიებით ხდება, რომელიც იტალიიდან არის ჩამოტანილი. სანდომში 40 სხვადასხვა სახის საკონდიტრო ნაწარმის წარმოება მიმდინარეობს და მისი რეალიზაცია დასავლეთ საქართველოს ყველა რეგიონში ხდება. ქართულ ბიზნეს სექტორს კიდევ ერთი ახალი საწარმო შეემატა. გურიაში ახალი საკონდიტრო ქარხანა სანდომი გაიხსნა. საცხობი შეპესევა ასაძის პურის კუთვნილებაა და კერძო ინვესტიციებით ამოქმედა, რომლის ღირებულებაც 900 000 მეტლარს შეადგენს. ექვსი თვის განმავლობაში ვაკეთებდით ამ შენობის რეკონსტრუქციას, რომლის შედეგად შემოდანილი იქნა იტალიური დანადგარები. ამ წუთში ჩვენ ვაწარმოებთ 40-მდე დასახელების სხვადასხვა სახის პროდუქციას. დაახლოებით ინვესტიცია არის 400 000 ამერიკული დოლარი. საწარმოში ფართო ასორტიმენტი სხვადასხვა სახის ფუნთუშეული და ტკბილეული თანამედროვე ტექნოლოგიებით დამზადდება. საკონდიტრო უახლესი იტალიური ტექნიკით არის აღჭურვილი. ობიექტზე 50-მდე ადგილობრივია დასაქმებული და წარმოების გაფართოების პარალელურად მათი რაოდენობაც გაიზრდება. ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან ბევრი გოგოები დასაქმდა. ანუ არ ვიცი, ყველანაირი პირობები გვაქვს აბსოლუტურად. არის ახალი დანადგარები, რითაც მუშაობთ ძალიან იოლად. ძალიან მაგარი არის. ახალი ობიექტი ოზურგეთში სოფელ მაკლანეთში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა რამაზ ნიკოლაიშვილმა რეგიონში პრეზიდენტის რწმუნებულთან ერთად გახსნა. ეს არის ძალიან მაგარი რა. ეს არის წარმოება, რომელიც ასე ჭირდება გულში. სულ რამოდენიმე წელს უკან არავინ არ ფიქრებდა, რომ აი ამ სოფელში ესეთ საწარმო გაიხსნებოდა, მაგრამ ინფრასტრუქტურის განვითარება თავისთავად ხელს უწყობს ინვესტიციების შემოსვლას. ძალიან კმაყოფილი ვარ, რამე თუ ყველა თანამშრომელი ადგილობრივი მცხოვრებია და არის წარმოება, რომლის პროდუქცია არა მარტო გურიაში ხდება მისი რეალიზაცია, არამედ აჭარაშიც და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიქმნა დამატებით 50 სამუშაო ადგილი. სანდომში დამზადებული პროდუქციის რეალიზაცია დასავლეთ საქართველოს ყველა რეგიონში მოხდება. საქართველოს რეგიონებში ახალი საწარმოების გახსნა მომავალშიც იგეგმება.